Mă var David Kadrinadze, profesorit mokhandake. Ეს ყველაფერი დაიწყე ბავშვობიდან, რა თქმა უნდა, სადღაც 9-10 წლის ვიყავი დაახლოებით. Მამაჩემი პედაგოგია იყო უფრო სწორედ ადრე ნიკოლაძის სამხატვრო სასწავლებელში და მოსწავლეებს ამზადებდა ხოლმე რა. Იქიდან გამიჩნდა ინტერესი, რა თქმა უნდა, რომ ესწავლა ხატვა თავის. Ვიჯექი ხოლმე მოსწავლეებთან ერთად შევიდოდი ხოლმე მაგის ოთახში, სადაც ამეცადინენ და ხოლმე და ეს გულზე ვეჯექი და ხატავდი ხოლმე და იქიდან დაიწყო ეს ყველაფერი. სკოლის მერე ჩავაბარე 1 წელიწადი თოიძეში, იმიტომ რომ ქანდაკების ფაკულტეტი არ იყო ინტერეს ნიკოლაძეში და შემდეგ ჩავაბარე სამხატვრო აკადემიაში. Მერე სამხატვრო აკადემიაში რო ვსწავლობდი მეორე კურსზე, მოგეხსენებათ, აგერ სამების ეკლესია შენდებოდა და იქ წავედი სამუშაოდ, როგორც სტუდენტი, ერთი წელი აკადემიური ავიღე. Და შემოვჭი მერე ქვაზე მუშაობას და აქედან გამომდინარე უკვე ქვასთან შეხება იქ ვისწავლე რა ძირითადად. ჩუქუთმებს ვაკეთებდი ეკლესიაზე და რამდენიმე წელი ვიმუშავე ამ სფეროში. Მერე ისევ დაუბრუნდი ქანდაკებას, ერთი 10-12 წლის მერე. Დავიწყე ისევ ქანდაკების კეთება. Წინასწარ არ გვიგმა არაფერს, ანუ რომ დავდივარ კიდაც აი ყორღობეში ან სადმე რა მქვას თუ წავაწყდი ისეც, ნუ მე თუ მომეწონა რა თქმა უნდა და ლამაზი ქვა. ძირითადად ხვდები უკვე იქიდან რა უნდა გავაკეთო რა, ანუ ისე რომ წინასწარ დავგეგმო, ნუ რა როცა ქვას ვიპოვე რა თქმა უნდა, მეორე ხოლმე ძერწავ რა თქმა უნდა, მე შევხედავ თუ მომეწონება რა თქმა უნდა, იმ გამოძერწილებს წავიღებ ჩამომსხვენთან, სადაც მისხავენ მეტალში ამ დეტალებს. მე მომაქვს ვამუშავებ. ამინამუშავრების ფასები მერყეობს დაახლოებით 300 ლარიდან 1000 დოლარამდე. მაგრამ განსხვავება იმაშია, რომ ну, რა თქმა უნდა, ზომასაც მნიშვნელობა აქვს და ქვის მასალასაც მნიშვნელობა აქვს. აი, თუ რიყის ქვაშია მაგალითად გაკეთებული, იმას ანალოგი არ გააჩნია, ანუ ერთია და ვეღარ იპოვი ისეთ რიყის ქვას, რამდენიც არ მაეძებო ადამიანს. ამიტომ ის ნამუშევარი ერთადერთი იქნება და შედარებით უფრო ძვირფასად ხოლმე რიყის ქვას, რა თქმა უნდა. საერთაშორისო დიდი დაინტერესება აქვს ჩემ ნამუშევრებს საქართველოში. Мат შორის, რა თქმა უნდა, და უბრალოდ აი დაყიდვის ამბავში ცოტა უჭის ქართულ მოსახლეობას. მეტი წილი ქართველები ვინ წყიდულობენ ვინც ემიგრაციაშია წასული. მირეკავენ იქიდან მაგალითად, ან შეკვეთებს მაძლევენ და ან სასაჩუქრეთ, ან ჩამოდიან ვახვედრებ ხოლმე რა მუშაობას. ძირითადად აი ქართველებს საქართველოში. Ну, არის ხოლმე ისე, როცა მაგალითად მე რაც ნამუშევრები მაქვს გაკეთებული, იქიდან ირჩევს მაგალითად რამდენიმე ან ერთ ნამუშევარს, თუ რომელიმე მოეწონება თუ არა და არის ისეთი მომენტები ხოლმე, რომ თვითონ დამკვეთს, ანუ იდეა თვითონ მე მაწვის იდეას, ანუ ესე რო აქ თვითონ მე განსაზღვრული მაგალითად და წარმოდგენაში, მე იმ წარმოდგენას მე აგერ ქვაში და მეტალში ვაცოცხლებ. ჩემი ნამუშევრები წარმოდგენილია ახლა დღესდღეობით ორ გალერეაში თბილისში და გამოფენებშიც ერთი ორ გამოფენაში მაქვს მონაწილეობა. სამომავლოდ გეგმაო რომ პერსონალური გამოფენა აუცილებლად უნდა გავაკეთო და მოვაწყო. ჩემი პროფესია დაფასებული რა თქმა უნდა არის უცხოეთში უფრო მეტად ვიდრე საქართველოში. ადრე საქართველოს ტიპო ხომ დაფასებული ეს პროფესია, მაგრამ მე მოგეხსენება 90-იანები რა წლები გამოიარა ჩვენ მოქვეყანამ და საქართველომ და იმის მერე ნაკლებად რომ თქვა რომ დაფასებული იყოს, არ არის დაფასებული ჩვენ ქვეყანაში ქანდაკები ნაკლებად, რა თქმა უნდა, ვიდრე ფერწერა. გამოფენებიც უფრო ნაკლები ტარდება ქანდაკების ვიდრე ფერწერის საბაბით.
Ჩემი საქმიანობა ძალიან მიყვარს. Ну, საერთოდ წარმომიდგენია მაგისგან ესე. Და არ მგონია რომ რამე სხვა საქმეს იყო ხელი, რა თქმა უნდა. ეს უნდა მოკითხო ჩემი სიცოცხლის ბოლომდე, რა თქმა უნდა. Და უფრო და უფრო მეტი დიდი იდეები მაქვს და რა თქმა უნდა. Გავაფართოვე ჩემი ეგრეთ წოდებული სახელოსნო. Და უფრო და დიდ ქანდაკებებზე გადავალ და სხვა იდეებიც მაქვს, რა თქმა უნდა, უფრო დიდებული.